Și ce mi-i gorda? Brazilia și ce mi-i șindea, gideți. London și mi-i șindea. Iordanie și dau egale. Tokio și verda uițină. Mexica și... Pitire. Serbiani Cuba. Istanbul și cite abis hmebi. Ceai Ispahanși. Zis amusul Rioși. Italis matare blev și zili. Napolis cu cepși. Dacargoa, Dabneva. Mă gram neta o Istanbulis cu cepși să vii cargebote. Am să ne hăut. Radio Imedis Eterșia, Marika Bakuradzis, se autoră gădățema, țamu, s-a năhavat. Țamu, s-a năhavat. Mogi salmebit gamarjoba, dres 4 șabatia, da ise vemzadebit imistvis, rom vnahot ahali misamarti, ahali adgili msoplios da mteli planetis rukaze da dres shevarchiet visaubrot ert martlats gansakutrebul adgilze. Georgi Kalandias oficialur Facebook gwerdze, romelits zalien shina arsen da saintereso gwerdia da girchevt gamoizerot, am gwerdze shegizliat amoikitkhot aseti sitqvebi, visats ar unakhavs Kairo, mas ar ukhilavs araferi. Tu ratom da rogor amas tvitons chven stumars qitkhavt რატკმა უნდა, მაგრამ შესავლისთვის და განწყობისთვის ამავე გვერდიდან კიდევ ერთი ციტირება შეგვიძლია მოვახდინოთ. გიზას დიდებული პირამიდების, ეგვიპტის მუზეუმის, პარფიუმის, პაპირუსის, ხალ ელ-ხალილის ბაზრის, მაღალი კაშხლის, ფილეს ტაძრის და უამრავი სხვადასხვა მართლაც განუმეორებელი ადგილის სამყაროში და სამშობლოში, ეგვიპტეში ვიმოგზაურებთ დღეს. Radio Imedis Eterșia, Marika Bakuradzis, საავტორო გადაცემა, Tamo, Sanahavat. Tamo, Sanahavat. Georgi Kalandia უკვე ვახსენეთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი სწორედ გიორგი გახლავთ. წარუდგინოთ მსმენელს, წარდგენა მას არ სჭირდება, მაგრამ მაინც. ისტორიკოსი, ჟურნალისტი, ხელოვნების სასახლის დირექტორი და ასევე ჩვენი სტუმარი არის გოგა ფიროსმანაშვილი, რომელიც გახლავთ ტურიზმის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი და ზოგადად ტურიზმის მიმართულებით თუ იმე სჭირდება, მიმართულების აღება, დაკვალიანება, საექსპერტო გამოცდილების გაზიარება და ყველაფერი სხვა, სწორედ რომ ბატონ გოგას უნდა დაუკავშიროთ. ეს იცია გოგა ჩემი მეგობარია და არასოდეს არ მეკითხავს და ახლა გადაცემაში კითხო შენის ნებართვით მე სადმე შუაში აზია უფრო მოსწონს თუ ევროპა? მოვინიშნოთ ეს შეკითხვა და ამით შევა ჯამოთ ჩვენი გადაცემა, მაგრამ სანამ აზიაში და ევროპაში გავერკვევით, მანამდე განსაკუთრებულ ეგვიპტეში გავერკვიოთ გიორგი თქვენთან ერთად. რატომ არ გვინახავს არაფერი თუ კაირო არ გვინახავს? მე არ მინახავს კაირო, რატომ არ უნახავს? ჩათვალე რომ არაფერი არ გინახავს მართლა და გეტყვი რატომ, თუმცა ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის აი მამლუქი ცნობილი ფილმის თუ ნაწარმოების ასე დავარქვა, სწორედ ამით ეს არის ერთ-ერთი მთავარი ფრაზა, ვისაც არ უხილავს კაირო, მას არ უნახავს არაფერი. იმიტომ რომ კაირო მიუხედავად იმისა, რომ არის აფრიკა, მე ვიტყოდი, რომ არის თუ სტამბოლი, როგორც ჩვენ ამბობ, არის მსოფლიოს დედაქალაქი, ერთ-ერთი დედაქალაქი, კაირო არის ძველი მსოფლიოს დედაქალაქი. აი ვისაც უნდა ძველი მსოფლიო ნახოს, ნახოს საოცრებები, რეალური საოცრებები, აი ის წიგნიდან ამოკითხული კი არა, როდოსის კოლოსი ვერსადრო ვერიპოვი და სემირამიდას ბაღები, რომლის პოვნა შეუძლებელი, ანუ რეალური საოცრება თუ შეუძლია უნდა ადამიანს ნახოს, უნდა წავიდეს ეგვიპტეში, ერთადერთი ეგვიპტემ შემოგვინახა, აი ესე თვალხილული და ასეთი გრანდიოზული. მიუხედავთ ისე, რომ მართლა მთელი მსოფლიო გაქვთ მოვლილი, ეს გადაჭარბებული ნათქვამი არ აქვს და ათეულებს ცდება თქვენი ნანახი ქვეყნები, რატო შეიძლება? თუმცა მე თქვენგან განსხვავებით 18-ჯერ არ ვარ სტამბოლში ნამყოფი და იმიტომ რომ სტამბოლი სიყვარულია და ამას ხალხი გადაცემას მიუძღვით, მე პირადად ვერავის ვერ გაუზიარებ ამას, მაგრამ აი მაინც რატო შეუძლია გიორგი კალანდიას რომ ვთქვათ ფოკუსი გააკეთოს ეგვიპტეზე, თუნდაც ტურიზმი მიმართულებით რომ ნახოთ ეგვიპტე გიორგისთან ერთად, ანუ რა ზგვიზიარებთ ისეთ, რაც შეიძლება საინტერესო იყოს ისტორიული კუთხითაც, სათავგადასავლო კუთხითაც, რა იპოვეთ ისეთი, რაც სხვაგან გასაგებია. მე ვფიქრობ რომ ეს ტური რომელიც მე და გოგა მოვიფიქრეთ, მართლა ჩემი და გოგას მოფიქრებულია იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ არ გვინდოდა გვეჩვენებინა და ქართველი დამთვალიერებლისათვის, ალბათ მე თვითონ ის ქართველი ტურისტისთვის, რომელიც არის ძალიან გემოვნებიანი ტურისტი, ქართველი ტურისტი, პრეტენზიულიც არის, მაგრამ გემოვნებიდან მოდის ეს პრეტენზია, ანუ ახირებული კი არ არის, პრეტენზიული ამ სიტყვის ყველაზე კარგი გაგებით. გვინდოდა შეგვეთავაზებინა ისეთი რამ, რასაც თქვათ სხვა ვერც თავაზობს სოფლიოს ვერც ერთ ქვეყანაში. ეს არის ეგვიპტე ძალიან დიდი ქართული ელემენტებით. შენც და მეც და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ქართველი მამლუქები განაგებდნენ ეგვიპტეს. ამიტომ განსაკუთრებული დაკვირვებული მზერა არ სჭირდება მას, რომ ქართული ეგვიპტე ნახო, როდესაც მოგზაურობ მამლუქების ამ უბნებში. ანუ დღემდე შეიძლება აღმოჩენა ამ ელემენტების, ადგილების კავშირების. მე
magalitat halke mimușavia temaze da aram artome beur cartul istoricos cartul mamlukta arhitectura aris kairoshi halke romelits martlat iseti gamurcheulie da saqoratqebo ikari shinjikashvilebis dzadza dzadzamidzebis da ase shemdeg mamlukta vtkvat arhitectura magas da zalien zainteresos siqvarulis istoria ert mokle ambas vitqiro ertet cartul mamluks romsats uqvarda meore cartuli Calbatoni, mas tetrkanze, zahtem, trose tetrkani conda, da Napoleonis snubili la scrobișem, de ghetman, ci rugurage bine, tenis adiuda, ghizas piramide bis, troverze, da, ichidan, set santeb, da, amiti, am calz nici nebsa, zile, da, mu, ca ița, culi set hlie, o, ița, s-a interesat, ghetman, ti se seti, s-a idumul, s-a ubari conda, da, set hlis nici nebit. Ai marto es nacili roave, otho, da, eha, ședzi, vei rața scaecinus, mitumetes, isa da mene visat uqvart khome tveni bulingi isini amboben khome ro ai mezghapre mezghapre magra mezghapari ar ari herodote 2500 წლის წინ წერდა რომ კოლხები და ეგვიპტელები ერთნაირები არიან და საერთოდ მიიჩნევდა რომ კოლხები არიან ეგვიპტელთა შთამომავლები უფრო მეტად ის დაკონკრეტებით ამბობს რომ როდესაც სესოსტრისმა ანუ Paraon ma senusert mesame, ma paraon ma senusert pirvelma, sheidzeba suat senusert meorem, tavisi mulashkrebi datova kolkhetis territoriaze. Ez ghrma da metsneruli sakitkhe ekhla. Ase sigmeshi ver shevalt, magram ragatsa kontaktebi. Magram ai saris, esegi ik mugzauroba tkventan ertat, es saris mugzauroba adgilebi ai zustat am zghaprad tsarmosakhuli, magram namduli am. Ai chero magalitats Kairos muzeumshi shevdivat, goga ekhla upro met sitqis albat kho, ik tu achvenebe Ramzes meores da ratkonda Ramzes sats uachvenebt da Ramzes pirvel sats da aseshem, magram senuserdze, romelzes aravin ar amakhvilebs quratqebas. Chven gansakutrebit vamakhvilebt, imeto ragatsa kontakti ak kolkhetis istoriis. Goga, ai kartveli turisti akhsena Georgi, imda zustat es mainteresebs. Tavidan iqo eseti shablonuri ganzqoba Egiptis mimart, gansakutrebit zamtarshi, imeto ro chven tu akupsiva ikxela, anu esegi mziani adgili, upro metat modashi iqo Sharmel Sheikhis da isnatsili sadats sanapiroebia da piramidebi. Es iqo eseti standardi, rats unda shes თავაზო ადამიანს, მაგრამ თითქოს აი თქვენი ამ ჩანაფიქრებით, რომ სულ სხვანაირად დავინახოთ ეგვიპტე. Მე მგონი ცოტა სხვანაირი გახდა ეს შეთავაზებაც და ეგვიპტის ახლებური აღმოჩენა. Და შეიცვალა ეს სტერეოტიპული დამოკიდებულება ქართველებში. შეიცვალოს, იმიტომ რომ არა ერთხელ ვიმოგზაურია ჩვენს მეგობრებსაც ტურისტებთან ერთად, რა თქმა უნდა. თუმცა ცოტა რთული იყო თავიდან, რომ აგვეხსნა რა არის ეს სხვა ეგვიპტე. იმიტომ რომ ძირითადად ცნობიერებაში ყველა ტურისტისათვის მანამდე იყო Sharmel Sheikhi da iqo Taba erti periodi modashi ki ki iqo tlebis inat qolaperi imito ro pirdapiri frenebi iqo charteruli frenebi iqo da iqo tsirtat rogoz Turketis regionebi Kemeri Beleki Antalis regioni tu Bodrumi ase tkot popularuli dasvenebisatvis musgavsi tipi shetavazeba iqo Sharmel Sheikhze da nu akitan gamomdinare stanatulat kartulo momkhmarvelma Egipti amit upro ichoda თუმცა იმის მიღმა, იმის იქით, რა სიღრმეები იყო და კიდევ რამე. მაგრამ თან იყო განწყობა ისეთი, რომ მე მაგალითად სულით და გულით მოგზაური ადამიანი ვარ და ჩემინება რო იყოს, ჯერ ვერ შევძელი, მაგრამ შევძებ, წავიდოდი კაიროში, ზურგჩანთით და დავიწყებდი თვალიერებას, მაგრამ განწყობა იყო ცოტა ისეთი, რომ ეს არ არის უსაფრთხო, კაიროში ხო. ეს არის წარმოუდგენელი. აი შენ ეხა ადგე, მე ხო ვიცი ეხა რეალურად, ყოველგვარი ხუმრობის და იმის კათინაურის გარეშე, მე ხო ვიცი შენ როგორი მოგზაური ხარ. Armoutgeni. Percava. Armoutgeni. Ai, hoda, ai, mașina este că gamodis roi se visea tunda, e costurilor, dar ați dat suli. Asta sunt roșii, ce ar fi bazar. Ești cu șenii națiuni, dar mi-aș fi dat suli. Ești arts armoutgeni, tu psa organize boli, roța arisanu, am cu furturs, ghide, tau și plus minus e bioxul, prometi plus imitorom. Trianova și Ertrola, roța ca da, ghide, am de nici cu piu, că pe vreaga ca sna holo, probi uge turiți ca modișe de arbit, da, nu, hol, ce-mi trebuie și partenerul tău, da, soli, holi, sahati, sadrodi, sunt da, mi-u ide, holi, ubani, gansa, zgrulia, țina, sa, sa, turiste, vi s-a tuis, ასე თქვა საიმედოარის რადრო უნდა ვიმოგზაუროთ ამ ტერიტორიებს და ასე შემდეგ. უფრო მეტად მობილიზებული ეს იგი კაიროში ვიბოდიალო და აღმოვაჩინო ჩემით ეს გამორიცხულია. აი რა აი უსაფრთხოება აგო აბსოლუტ ეს არის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა მე თუ მკითხავ. მაგრამ შენ მაგალითად კაიროს ბაზარს თავი რო დავანებოთ. ეგვიპტის მუზეუმი ეს არის ისეთი გრანდიოზული რამე რო შენ რო შეხვიდე მე მაგალითად რამდენჯერ მე ვარ ხო ნამყოფი. იქ უაზროდ შეიძლება ისე დაკარგოთ რო ტუტანხამონი ვერ ნახო. ა თუ მთავარი აქცენტები არ მიგითითაო, მთავარი რაღაცები არიცი. შენ შეიძლება ისე
დაიკარგვა მუზარმაზა ოკეანეში, ვერაფერი ვერ აღმოაჩინო, რისი ნახვაც ძირითადებიც კი ვერ ნახო. ამიტომ ჩვენ როდესაც ამ ჯგუფებს ვადგენ, ჩვენ ზუსტად ვიცით, ვთქვათ სად მივიყვანოთ, რატომ მივიყვანოთ, რას ნახავს, იმიტომ რომ ეგვიპტე არის მე რომი ძალიან მიყვარს, მაგრამ კაირო წარმოიდგინე, ეს არის რომი გაამრავლე 10-ზე. აი რასაც ხედავ რომში, ეს რო 10-ზე გაამრავლდა. ეს არის იმდენად გრანდიოზული ინფორმაცია, აი უსაფრთხოს მაგას გულწრფელო. შენი მენტალობა შეიძლება ამას ვერ გაუძლოს. მოდი გავიხსენოთ პირველად რომ ჩახვედით ეგვიპტეში და აი თუნდაც ჩავარდით ამ 10-ჯერ გამრავლებულ რომში, ანუ კაიროში. მე მახსოვს და მოხდა ცნობიერებაში. ხო, გოგასთან ერთად ვიყავი, მე მახსოვს პირველი რაც მახსოვს, რომ კაიროს მუზეუმში გულწრფელო არა, გოგო, არ მახსოვს ვისთან ერთად ვიყავი კაირო, მე მგონი. ხო, კაიროს მუზეუმზე გვიყვები და თავი. აი, კაიროს მუზეუმში მახსოვს, რომ დაცვა მოვიდა, ესე იგი, შევედი ალბათ დილის 10 საათზე და საღამოს 7 საათი ისე დადგა, რომ მე და ჰამონი ჯერ კიდე ნანახი არ მქონდა. და მახსოვს, რომ დაცვა მოვიდა და მითხრა, შენო ისე საეჭოთ იქცევიო აქო, რომ შენო აქ რამე რამის მოპარვა ხო არა გაქო, გადაწყვეტილია და ცუდი ხუმრობაა და ბრიტანეთიდან ხო არა ხარო. აი, ანუ ძალიან დაინტერესდნენ და მახსოვს პოლიციელები მოვიდნენ, ახსნან განმარტება ჩამომართვეს, რატო ვიდექი თვითონ ექსპონატის წინ ამდენი ხანი. ხო გეუბნები, ეს არის რაღაცა საოცარი სამყარო. აი, თემიდან თემაზე გადახტომა კი გამომდის, მაგრამ იგივე როდესაც აკლდამებს ნახულობ, ხო? შენ თუ ის ზუსტად არ იცი, რატო მიდიხარ იმ აკლდამაში, რა უნდა ნახო? ეგ არის წარმოუდგენელი, რომ შენ ეს მარტო მოახერხო. ანუ მეც კი, რომელმაც აი თუნდაც სანამ პირველად ეგვიპტეში წავიდოდი და მეორეჯერ და მესამეჯერ, აი ვირტუალური ტორებით ზეპირად ვიცოდი და დღესაც ვთქვა, რომელიმე აკლდამაში ისე შემიძლია შეგიყვანო, სადაც ნამ ყოფი არა ვარ, რომ ერთი წერტილი არ შემეშლება, იმიტომ რომ ვირტუალურად ისე მიმოგზაური ვარ, რომ ზუსტად ვიცი რომელ კედელზე რა არის დახატული, მიუხედავად ამისა წარმოუდგენელია ქართველი ტურისტისათვის. აი მაგალითად, ერთ მაგალითს გეტყვი, ალექსანდრია, ხო, ყველასათვის ისეთი საყვარელი ქალაქია. ქართველები მიდიან და ალექსანდრიას ისე ათვალიერებენ, რომ არც კი იციან, რომ ალექსანდრიის ყველაზე დიდ ბიბლიოთეკაზე არის ქართული წარწერები და ასე. ამისი პოვნა იქ წარმოუდგენელია, შენ თუ წინასწარ არის. ისევე როგორც ჩვენ ამ ტურში გვაქვს და ამითი ძამამაყობ, ჩვენ ალექსანდრიის ბიბლიოთეკაში შიგნით შევყავთ, ეს გოგა მოახერხა ისე, რომ გვაქვს ერთი ესეთი ექსკლუზიური ტური, როცა შევდივართ თვითონ ბიბლიოთეკაში შიგნით და გვიხსნია საცავებს და ვათვალიერებ ძალიან მაგარ ნივთებს. ნილოსზე მიდაკითხოთ, მაგრამ მანამდე აი შთაბეჭდილებებზე თუ საუბრობთ, აი ეს მაინტერესებს, როდესაც ქართველები ათვალიერებენ ეგვიპტეს ზუსტად ისე, როგორც თქვენ თავაზობთ, ხო, შინაარსით და ასე შემდეგ. რა არის ხოლმე ქართველი დამთვალიერებისთვის ყველაზე შთამბეჭდავი და ყველაზე მეტად რა იწვევს ემოციას? აი, რითი არიან ხოლმე ყველაზე მეტად აღფრთოვანებული? ალბათ უფრო პირამიდების შემდეგ. მაინც პირამიდები უკონკურენტო? კი, ყველაზე მეტი მაინც ემოცია მაქედან მოდის. მაგრამ არანაკლებ ეფექტური აღმოჩნდა ნილოსის კრუიზიდან განხორციელებული ტურები. აი, ამაზე უნდა გადავიდეთ ახლა. ჯერ ხო იყო ეს სტანდარტი შარმელ შეიხი და თქვა ეგვიპტის პირამიდები. შემდეგ იყო ეგვიპტის პირამიდა, ჰურგადა, ხო, ჰურგადაც მოდაში, მე პირამიდები და მუზეუმი და აი ახლა უკვე გამოჩნდა ნილოსის ტური. მოდი გითხარით, ამ რას ნიშნავს ნილოსის ტური? ანუ თუ ვათვალიერებთ ნილოს და მიუყვებით ამ წყალს, ვთქვათ, გემით ალბათ, ხო? რა გვხვდება გზატაკზე? აგას გიორგი, ხო, ხატოვანი გიორგი. არის ასეთი ხატოვანი გამოთქმა, რომ ეგვიპტე შეიქმნა ნილოსისათვის. და ზუსტად ასეა. ანუ ეგვიპტის ფასი არ არის არაფერი, თუ არ არსებობს ნილოსი. აი ეს და მე ხვდები ახლა, რომ აი ეს ძველი ეგვიპტელები რატო აღმერთებდნენ ნილოსს, ყველაფერი ნილოსით იტყვებოდა, ყველაფერი ნილოსით თავდებოდა, ნილოსის გასაღები ეკეთათ ხელზე, გულზე და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად გასაგებია. ესეთი ნილოსი არ არის მდინარე. ნილოსი არის აი ვერ ვიტყვი ღმერთი, იმიტომ რომ მე მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ, მაგრამ ეს არის დიდი ცოცხალი არსება, რომელსაც აი რაღაც უნდა მოეფერო, რომელთან ერთადაც უნდა იმუსაიფო, რომელთან ერთადაც უნდა გაიღვიძო და დაიძინო, იმიტომ რომ როცა ხარ ამ დინარეში, ჯერ ესეთი დინარის ფორმის არ არის, ეს არის ზღვა. ანუ ეს ის არის, როდესაც ნაპირებს ხედავდი აქეთ იქით, ეს გამორიცხული. ნაპირებს არ ხედავ, მაგრამ ხედავ ეგვიპტის ცხოვრებას, იმიტომ რომ ამ კუნძულებზე ცხოვრობენ ეს ადამიანები. ანუ ეს გემით დავდივართ კუნძულებს შორის. კუნძულებზე და ეს არის საოცარი ტური. მე არ ვიცი, მე მგონი მარტო ჩვენ მოახერხეთ ეს უბრალოდ გოგამ და მე. არის სხვაგანაც, მაგრამ აი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, იმას არ მგონია რომ ვინმე აკეთებდეს. ანუ გემბანიდან ვათვალიერებ. გემბანიდან არა თვალიერებ მარტო. აი მაგ არის, ჩერდები თქვა რომელიმე ტაძარში გადადიხარ. ისვენ ამ ტაძრის ისტორიას ათვალიერებ, მე უკან ბრუნდები და აი ამ ერთი სამყაროდან
თქვა დაახლოებით 9:00 ან 40 წუთში შეიძლება ისეთ ეთნოგრაფია, ისეთი ეგვიპტური ეთნოგრაფია ნახო, ამ ბრინჯის მოყვანა ან ხარების დაპურება და დაბანვა, რომ ვერსად ვერასოდეს ვერ ნახავ. ანუ მათი ცხოვრების წესი, ცხოვრებასაც ნახულობ. კი, ცხოვრებასაც ნახულობ, ისტორიულ ძეგლებსაც ნახულობ, ქალაქებსაც ნახულობ. Ცოტა შემეხმარე და შემეხმარე. შენზე კარგად ვიცი. კი. და კიდე რა, აი რა მომწონს იცი? ნახავით რომ მოდი. ხო, აი ხშირად ყოველ. ა შენც მოგეწონება ეს ძალიან. მიდიხარ და აი უცებ აღმოაჩინე რომ მიადგა ყოველგვარი ეს გადაწარბების განაში 1001 ღამის ქალაქს. აუ, კარგი. არიცი ეს ქალაქი რა ქალაქია, მაგრამ არის ფერადი, ხედავაგერ, ეს 1000 მინარეთი არის ამოწვლილი, მე სურათებიც მაქვს და ხედავ რომ ამ გემმა ჩაუვარა. და ვერ ნახე. ხო, ვერ ნახე, ძალიან წლება გული, მაგრამ უცებ 5 წუთში აღმოაჩენ ასეთ რამეს, რომ ამ ქალაქიდან დაიძრება ალბათ 100-150 პატარა ნავი. შენი გემი ხო ძალიან დიდია. შემოეხოვე, ან ესე ალყა შემოარტყამენ და ამ ნავებზე აქვთ კბილეული, ქსოვილი და ამებს ყველაფერს გესრიენ. აი ეს ყველაფერი არ შემოფრიალა. ანუ ქალაქში კი არ მიდიხარ, ქალაქი მოდი. მოდი შენ და ამას ყველაფერს იჭერ. და აქედან გთავაზობენ ფას, იმიტომ რომ ეგვიპტელები ხო საოცარი ხალხია. ეგვიპტელი არაბები არიან ყველაზე განსაკუთრებული არაბები მსოფლიოში. ესენი არიან არსებობენ და ცხოვრობენ მგონია მხოლოდ ტურისტისთვის. აი ტურისტები არიან მოგერბები. ხო, აი მაგრამ აქ არის ერთი საკითხი, რატომაც მე მაგალითად ხშირად ვცდილობ, რომ ისეთ ქვეყნებში წავიდე, რომელიც ჯერ არ არის ასე თქვა გაცვეთილი, ხო? ამდენი ტურიზმით ხო არ გახდა ეგვიპტეც ბევრ სამწუხარო სხვა ქვეყანასთან შორის უკვე ძალიან მარკეტინგზე მორგებული იმ სინამდვილეს, აი რაც თუნდაც იმ კონსულებზე ხო არ კარგავს ნელ-ნელა და ყველაფერი ხო არ არის უფრო ფიქტიური და ვიტრინებისკენ გამოტანილი, ვიტრინა ბჭყალებში შეიძლება მინების არ არის იქ ესე შეფუთული, მაგრამ გამოტანილი ვიდრე ეს სინამდვილეში მოგზაურობა. აი თქვას და მერე მე ჩემს სასწაულს. აბა გითხარით ტურიზმის კუთხით ხوار გააფუჭა ტურისტულმა მარკეტინგულმა ხრიკებმა თვითონ ეგვიპტის სინამდვილე. არ მგონი ახლა მარკეტინგულმა ხრიკებმა იქაურობა ასე როგორ უნდა მიაყენოს ჩრდილი ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ ბევრს ბევრ ქვეყანაში მიაყენა. აი მე გითხრა რატო ვერა. აჰა, კარგი, გითხარით, ჯერ გოგას ვფრთხოვოთ ხო სხვა. ჩემს წარმოდგენაში რა, ვერ. თქვენ მithumetes ახ ამდენი ხანია დადიხართ ხო წლიდან წლამდე? აი ხარისხი ერთნაირია? თუ დაიკლო, თუ გახდა უკვე ესეთი მორგებული მხოლოდ ტურიზმზე, ყველა რაღაცა საერთაშორისო ცდილობს რომ შემოგთავაზოს ეს ყველაფერი, ნელ-ნელა. რა თქმა უნდა, გონია, როდესაც სადაც მეტი ტურისტი არის, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხო შეთავაზებული არის. ავთენტურობა სად არის? ავთენტურობა უნდა ეძიო სიღრმეში, სადაც შევდივარ, შევცურავთ. ხო, ხო. მა და იპოვება ჯერჯერობით. და კიდე რას დავამატებით, ნახე. ეს არის ისეთი გრანდიოზული, აი ვერც კიდევ ვერ წარმოგიდგენია მასშტაბები. ეს არ არის ხო გეუბნები რომი, ეს არ არის სტამბული, ეს არის გაცილებით გრანდიოზული. და ეს იმდენად გრანდიოზულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ამხელა დაწოლ არის, მე ვფიქრობ, რომ ეს ვერაფერს ვერ უშვება იმ ავთენტურობას, რომელსაც ხედავ დაუსრულებელ. ისეთი ძლიერია, ხო? ისეთი დიდია, ისეთი უზარმაზარია ეს ყველაფერი, რომ ხო გეუბნები, ეს ტურიზმი რო არიყოს, დაითრგუნები. აი ეს ყველაფერი გაწრება, ეს უზარმაზარი ცივილიზაცია, ეს პირამიდები და ეს პირიქით, ეს მარკეტინგული ხრიკები გეხმარება ყველა სხვა ქვეყნისაგან განსხვავებით, იქ იგძნო თავი აი რაღაც მშობლიურად, იმიტომ რომ შენ რო მარტო აღმოჩნდე, რუკზაკი გაიკეთო ყველაფერი ამის წინაშე, თუ ადგილობრივი არ ახარ, მარიკა ნახე რა არის იქ ადამიანები, მე მაქვს ეს ჩემი თვალით ნანახი, იქ ადამიანები ცხოვრობენ ჩვენი თვალით აქვს ნანახი მე-15 მე-16 საუკუნის აკლდამებში შიგნით ცხოვრობენ და ამას ქვია მკვდართა ქალაქი. აი ამ მკვდართა ქალაქში ცხოვრობს 10000-ობით ადამიანი და ეს არის მისი ყოველდღიურობის ნაწილი. ანუ მასთან სახლში რო შედიხარ, ხედავ რომ გააღო კარები და უდევს მე-16 საუკუნის ავეჯი, რომელიც რაღაც აკლდამი და ეს არის მისი უჭურჭლის ავეჯი, მაგალითად. მისი ყოველდღიურობაა ეს მისი და ეს იმდენია, რომ ამან წარმო ეს წარმოდგენელია ტურისტმა შთანთქოს. პირიქით ის აქეთ, აი მისი ნაწილი ხდები. რა ტიპის მოგზაური უნდა იყო, რომ ზუსტად მოგეწონოს და დაიჭირო ის მთავარი ნაპერწკალი, რაც აქვს ეგვიპტეს? მე ხა ჩემ თავს და გოგას არ ვარ. ძველების მოყვარული უნდა იყო. აი მე გეტყვი, რანაირი უნდა იყო? უნდა ყავდეს ისეთი მეგზური, როგორიც ბატონ გოგას ყავს შერჩეული. ანუ მარტო ისტორიკოსი კი არსის იქ. ჩემთან ერთად არის კიდე ადგილობრივი ადამიანი, რომელმაც იცის ის, რაც მე არ ვიცი.
Iman aricis is rats mevici. Da, amitot, chuan ertmanets zalian vavsebt. Iman icis magalitisatvis. Nahi rogor aris, arian kalbatonebi, romsats zalian mosod egiptiuri parfumeria. Da, es aris soplioshi ert-erti uzvelesi parfumeria. Kho is nelsatsxeblebi egiptelthagan modis da dgemde arsebobeni adamianebi, romlebits soret im tsesit amushaven am eterze teps. Armoutkenit, tabiștile bastovice. Cleopatra, rasa. Ho, ai rasa Cleopatra, strosico, an Ramzes Didi, strosico, an Igivene Pertare, strosico, am suho, eseni are suho la perida. Armoutkenit, tabiștile bastovice. Mă gândeam, amisui Sadamiani are, sacii romelic, Miki Juan, an Egipturi textili. Egipturi culinari are, ce mi s-a zis, hoela zemlă. Gemrieli, sacii romelic. Irat, cum am dat. Da, mersi, sacii romelic, da, guisa, hele, da, hoela perida, țaris, nahe. Turcul samzareulul și rațare cu ala peri magariți, îți o dero ariți amogebuli Egiptida. Imitorul este Egiptida, de asta tot arți romele, smindavați renii, nu arți tuel berzine, smagra, am hoiți rot civilizații și istorie Egiptida. Acuani, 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 Interoasele noi tu drept cuvinti de budet, mă sămză de beli, magazinul. Aia, turist interoasele. Dinchani vișovat, tavi supali drept. Viro este turist moar. Ati drept, acum ar fi cel. Ati drept și ce gudile, tavi n-a fost egipt, însă am dulis. Chema. Ei, 85 gradus așa. 85? A, mă promets mă velodim, mi-am rămas cu mese. Egit stereotipul de a-mi pide pune barul și mă isunt că da, iți va vedea să știu. Da, egitire mi-ar trebui să-mi sunt de bară, să-l sună egipte și să-l dăm. Da, s-a o vel driuro, s-a o pat scorbă, harge, mi-a scutit pe ugetul cu ana titlule. Ba, x sunt în ele, vite. Ei, da, ni-a pierd. Ia pierd. Mi-a trebuit stoic. Asta cu atât ca ugept egiptel, mă uacere. Mă gram, tu mă odi, tu da găsimne, mă uacere, vei rog să azi ieși. Asta dolari, ce ato, te-ai fi dolari, ghis, n-am duile pasi de aget. N-am duile și, mă gram, va acere, vis cultura, tu n-am mai mușit. Egari cu ala zi magari. Ex scenari, egari s-a interesat. Egari cu ala zi magari. Mi-țirea maxos, a ietra. Rogor, va acere, vis Gheorghi, ca ala zi, mă uacere, vis Alia, mi-i cu acere, seti egiptiare, s-o aici. Ei, uite, Zalia, mi-e cu ars, ai să faci robi să faci asta, zici, ai telehelul meu, mi-e maxos, spirul a taxiul, ce au džeki, nahera smeuneba, egiptel, uite, ca ți-ai samus dat, ți-ai scat, ți-ai zis taxi, nu mă holi, mache. Hei, da, ok, ai rola la mazie, o rogori, ceah, ceah, au, da, martala, ga, ceah, ceah, e bulie. Iți rat om, da, rat om, te imte roșen, haro, am calat, imedi condaro, taxi, met pus da, umate, da, nu, e saris, cum, teli, ai spier, met coeleba, ai roga, guigia, ho, e sahmus, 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 coeleba, stolet, modi se bulie. Unde da, vas rulat, sanam, da, vas rulat, ce anstum, rep, spek, itrebit, ho, merut, cat mi sopli, da, da, sahel, un hul, hul, sau, cat s-o adgili, zat, s-horba, și au, se bat, un anahot, magram, dresat, gam, egipte, zot, pocus, rebuli, modi, egipte, și uitare, Samim tavari sanakhaoba. Ეს არის უპირველეს ყოვლისა პირამიდები, მეორე ეს არის აბუ სიმბელი, რომელიც აუცილებელია. აბუ სიმბელი? კი, აბუ სიმბელი, ეს არის აი ეს კლდეში გამოკვეთილი ქანდაკებები, რომელიც შემდეგ კაშხლის აგების შემდეგ გადაიტანეს ცოტა ზემოთ და ეს არის, რა თქმა უნდა, ალექსანდრიის ბიბლიოთეკა. ალექსანდრიის ბიბლიოთეკა. თუმცა სამი ძალიან ცოტაა ეგ. კარგი, მეოთხე იყოს მაშინ ნილოსი. მეოთხე ნილოსი. ნილოსი გავიდა მეოთხე ადგილზე. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ კიდევ არაერთხელ მოინახულებთ ეგვიპტეს და იმედი მაქვს, რომ ჩვენ მსმენელისთვის ახლა გააცოცხლდა მის თუნდაც მეხსიერებაში, რაც დაგვიკითხავს ეგვიპტეზე, ან გეგმებში და ოცნებებში, რაც გვინდა რომ ნახოთ, რაღაცნაირად იმედი მაქვს, რომ თქვენმა თხრობამ შეკრა ეს ყველაფერი საერთო ჯამში და დიდი მადლობა, რომ ეგვიპტის სანახავად დაგვიმგზავრეთ დღევანდელ გადაცემაში. გიორგი კალანდია და გოგა ფიროსმანაშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ საუბრობდით ეგვიპტეზე. ამ გადაცემის გამეორებას თქვენ მოისმენთ პარასკევს საღამოს და შეგიძლიათ უფრო ყურადღებით მოინიშნოთ ის სანახაობები, რაზეც გიორგიმ გააკეთა აქცენტი. რაც შეეხება ახალ ეპიზოდს მომდევნო კვირას, მომდევნო ოთხშაბათს ისევ დაგიბრუნდებით იგივე დროს 16 საათსა და 15 წუთზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. წამოდით სანახავად ჩვენთან ერთად მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში.